ساخلي تمامي ستا دادي ستا دات من دي ساسولي ستا چوين تانارت خمرتين خمرت ما داغلوس خمرت ما غاغا خارد دخت سكورت خيبا تقالو بس سيكت خمرت ما عرم غاقوت دي دي مالو باق ولا استازاشي مغزاني بساتويس خمرت ما شهيت سيرو ستوات كون ناغاني استازاشي مسوا دا دي سكورت خيبا تقالو بدا سيكت خمرت ما عرم غاقوت დღეს არის ძალიან დიდი დღე. დღეს არის მაცხოვრის შესვლა იერუსალიმში, დიდები და პატივით. მაცხოვარი სულ გაურბოდა ამ დიდებას და პატივს, ყოველს გაურბოდა. და დღეს ის სად არის, რომ ეს დიდება და პატივი მიიღოს ადამიანებისაგან. მზად არის, რომ ის აქ ჰქონდა ადიდონ, ის როგორც ღმერთ ისე მიიღონ. ამის მზად არის დღეს მაცხოვარი და იღებს კიდევაც ადამიანებს, იღებს კიდევაც ამ პატივს. საოცარი განმარტება იყო დღეს დილით, რომ კითხულობდი ამ გამკვირის განმავლობაში ზობის განმარტებებს. საოცარი განმარტებები აქვს. ერთი მთავრეს ისეთი განმარტება იყო, ძალიან ლამაზ ისეთი განმარტება, რომ რატო აკეთებს რომ მაცხოვარი ამას? ერთადერთი მიზანი აქვს, რომ ადამიანებს მიცეს საშუალება, რომ მათ ღმერთი ადიდონო. ადამიანს უტოვებს სამი საშუალებას. მათაუდ ბოლო დღეები უკვე მაცხოვრის დიდებისა, იმიტომ რომ ის უკვე რამოდენიმე დღეში ჯვარზე გააკრება, მასევე ადამიანები ჯვარზე გააკრავენ და ის ზად არის, რომ ამ ადამიანებს სამი საშუალება დაუტოვოს. ღმერთმა რის გამოც მოვიდა ღმერთი ამ ადამიანებს გამოსახსნად. აი დღევანდელ დღესაც მინდა შევეხოთ. ახლა დღეს ძალიან ბევრი ადამიანი ხარ ტაძარში მოსული. იცით რა თქვენ უმთავრესი ახლა თქვენგან? პროსტო ტაძარში მოხვედით, მაგრამ ყველაზე მძიმე რა იქნება, იცით თქვენ ცხოვრებაში, ვინც ახლა დღეს ტაძარში ხარ მოსული და ვინც ადრე ტაძარში არ დადიოდით? თქვენ დაემსგავსებით იმ ადამიანებს, ვინც შემდეგ კვირას ტაძარში არ მოხვალთ, მერე შემდეგ კვირას ტაძარში არ მოხვალთ, პირაობით ტაძარში არიოთ. თქვენ დაემსგავსებით იმ ადამიანებს, ვინც იძახდა, როცა მაცხოვრდებოდა, ოსანა მაღალთა შინა კურთხეულას მომავალი სახელით აუფრისა და იმიტომ რომ ნახეს რომ მკვდარი ლაზარე აღადგინა. და ერთ და რამოდენიმე დღეში იძახდნენ ჯვარსაცუ ესეო. ანუ ადამიანი რომელიც მარტო მზობას მოვა ეკლესიაში, მზის წასაღებად და მარტო მზას წაიღებს სახლში და მერე შემდეგ კვირებში დაავიწყდება მას ეკლესია. ეს ეკლესიაში აღარიმის. ის თავისი ცოდვებით, ისო კვირას წირვაზე არ მედის, ისო კვირას წირვაზე არ ესრება, ემსგავსება ადამიანს, რომელიც ამბობს მერე ჯვარსაცუ ესე. შეიძლება მწარია ეს რა სახა თქვენ გეუნებით, მაგრამ მინდა რომ თქვენი გული და გონება გავაგვიწო ახლა. ვინც მხოლოდ ბზობას, აღდგომას, ათლიზღებას დადიხართ ეკლესიაში და მერე ეკლესია აღარ გახსოთ და მერე ეკლესიაში არ დადიხართ, მინდა იმას დაგელაპარაკო და გითხრათ რომ მინდა რომ თქვენი გული და გონება გავაგვეწო. მინდა რომ გაიაზროთ ეს რომ მარტო ზობის დღესასწაულზე ტაძარში მოსვლა სული საშველი არ არის, სულის დახმარება არ არის. თქვენ ყოველ კვირას, აი როგორც ახლა ხარ ტაძარში მოსულები და როგორც ახლა მოწადინებულები ხარ ტაძარში მოხვიდეთ, აი ესე უნდა მოდიოდეთ თქვენ ყოველ კვირას ტაძარში. ესე უნდა ედგეთ ყოველ კვირას ტაძარში. სხვანაირად სულის ხონება გამორიცხულია. სხვანაირად სულის გადარჩენა გამორიცხულია. ის ახლა მზას წაიღებს სახლში. და ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ ეს არის სიმწვანე მარადიულობის, ჩვენი მარადოსისხლის ნიშანია. სახში მიგვაქვს და ერთმანეთს ვახარებთ ამას, რომ დღეს მაცხოვარი დები შევიდა იერუსალიმში, მაგრამ თუ შენი ცხოვრება შესაბამისობაში არ იქნება ამ მზასთან ერთად, ამ დღესასწაულთან ერთად, ეს მზა, როგორც ეს მზა გახმება მერე რამოდენიმე დღეში და რამოდენიმე თვეში, ეს მზა გახმება, ისე გახმება მერე თქვენი გულების ღვთის მიმართ და მერე ისევ დაელოდებით ბზობას, ისევ დაალოდებით მერე აღდგომას და თქვენი სული ვერ გაიზრდება ვერასოდეს. თქვენ როგორც ეკლესიური ადამიანები ვერ ჩამოყალიბდებით ვერასოდეს. დღეს ღმერთს ადიდებთ, ხო როგორც კი რამე დიდი პრობლემა შეგემთხვევა ცხოვრებაში, იმ წავს ღმერთს დაგმოთ, იმ წავს იტყვით იმ ღმერთზე, რომ აი ეს ღმერთი თურმე როგორი უსამართლო ღმერთი არის, ეს არის ღმერთი? აბა იმასო შვილი გარდაეცვალა, აბა იმასო ადამიანი დაავადებული ყავს შვილი, აბა იმასო დედა უკვდება, ესეთი ამდენი უბედურება როა ქვეყანაზე, ამდენი რაღაცა ღმერთო სადახარ, ვიღაცები ყვირიან ამას, ვიღაცები ესაუბრებიან ღმერთსა, ღმერთს წარმოიდგინე, ღმერთს საყვედურობენ, ღმერთს საყვედურობენ ადამიანები და ღმერთს საქმეებს ურჩევენ. იცი როგორი ადამიანები ურჩევენ საქმეებს? ვინც მრუშობაზე უარს არ ამბობს, ვინც ლოთობაზე უარს არ ამბობს, ვინც გარყვნილებაზე უარს არ ამბობს, ვინც სიბილწეზე უარს არ ამბობს, ვისაც ერთი სული აქვს ამ ქვეყანაზე მთელი ცხოვრება შეირგოს და გაითქმოს საკუთარი სული და ცხოვრება, მხოლოდ ამ ქვეყანაზე როგონია ცხოვრება და ღმერთს საყვედურობენ, ღმერთს აყვედრიან, ღმერთს დასცინიან,
ღმერთ საქმეებს ურჩევენ, წარმოიდგინე და ეუნებიან, ეშმაკის გაკეთებულ საქმეს ღმერთს აბრალებენ. ეშმაკს კი არ აბრალებენ, ამას ამდენი უბედურობა ეშმაკის გარდა და ჩვენ ადამიანებმა გავაკეთეთ ეს ყველაფერი. რომ ჩვენ ადამიანებმა ჩვენი ხელი დავამძიმეთ ეს ჩვენი ცხოვრება და უმძიმეს მდგომარეობაში ჩავიდეთ საკუთარი თავი ადამიანებმა. ყველაფერი მოსპედა ყველაფერი გავანადგურეთ. ადამიანები ერთმანეთს არინდობენ. და არცაა გასაკვირი, როგორ შეიძლება ადამიანმა ვინმე დაიდოს. სადაც ადამიანებმა ქრისტე არ დაინდეს და ქრისტე ჯვარზე გააკრეს, მას შეუძლია ვინმე დაინდოს? მას შეუძლია ვინმე დაინდოს? ის არავის არ დაინდოს. ადამიანს, რომელსაც თავისი განკაცებული ღმერთის დანდობა არ შეუძლია და მისი ჯვარზე გაკვრა შეუძლია, მისი დამცირება შეუძლია, მას ესე საშინაჩილო მოექცეს, ხო? ის ხო ყველას და ყველაფერს ეგრე მოექცევა. ის ხო არავის არ დაინდობს. ის ხო მარტო იმაზე ეფიქროს, რომ ოღონდ მე ვიყო ახლა კარგად და სხვა არავინ არ მაინტერესებს. ერთ-ერთი ადამიანი ამბობდა ბავშვობაში ძალიან ჩამრჩა ეს ყურში, სულ აი რაღაცა რომ გერჭობა ყურში სიტყვები, სულ ესე მესმის ხოლმე მისი სიტყვები, რომ ჩემ შემდეგო მე თუ არ ვიხები ამ ქვეყანაზეო, დედამიწაზეო, აი სურო დაქცეულა და დაანგრეულა ეს ქვეყანაო, რაში მჭირდებაო ეს ქვეყანაო, რაში მჭირდება ეგეთი ქვეყანაო? აი წარმოიდგინე ადამიანი ეგოიზმით გავსებული, თავის თავზე შეყვარებული, თავის თავის ტრფობით და თავის თავზე რაღე მოტრფიალი ადამიანი, რომელსაც არავინ და არაფერი არ აინტერესებს საკუთარი თავის გარდა. და დღეს მზობას ქრისტე შედის ტაძარში, შედის ტაძარში იმიტომ რომ ადამიანებს უთხრას, რომ მე ღმერთი ვარ, აძლევს მათ ამის საშუალებას პატივის და დიდებისა. მაგრამ ზუსტად ეს ადამიანები, ვინც პატივი და დიდებით იღებენ ქრისტეს, ზუსტად ეს ადამიანები ამბობენ ჯვარსა თუ ჯვარსა თუ ეს. ძალიან ხშირად ახლომე ხომ წლების ამგლობის ამ წლების განმავლობაში ხო ვაკვირდები მრევლს, მრევლის ცხოვრებას, ამდენი წელია ხა 14 წელი ამგდელი ვარ და 15 წლის განმავლობაში უყურებ ადამიანებს, ვიღაცა მოვა ტაძარში, მერე გაქრება, მოვა გაქრება, მოვა გაქრება. ზოგს ესეთი მრევლის ეს დავარქვი ამას, დიდი მარხვის მრევლი დავარქვი. კი ესეც კარგია, რომ დიდ მარხვაში მაინც რომ გამოხატავენ პატივისცემას, ესეც ძალიან კარგია, რომ რაღაცა წლის ერთ მონაკვეთს მაინც რომ უთმოს ღმერთს და მთელი ცხოვრება რომ თავის სიბილწეში და თავის ნებებში არ არის და რაღაცა მონაკვეთს ცხოვრებისას მაინც რომ წლის განმავლობაში რაღაცა ღმერთს რო უთმოს. ეგე ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ წარმოიდგინეთ ახლა როგორ გაიზდები ეს ხო დიდი მარხვით რომ შემოიფარგლება შენ ეკლესიური ცხოვრება და დიდი მარხვის შემდეგ რომ შენ დაივიწყებ ამ ყველაფერს, დიდი მარხვის შემდეგ შენ რომ აღარ მოგინდება ეს ყველაფერი და დიდი მარხვის შემდეგ თქვენ ამდენი რომ აღარ იქნებით ეკლესიაში, რომ გადავა ეს აღდგომის დღესასწაული, აღდგომასაც იქნება ბევრი ხალხი და მერე წარმოიდგინეთ რომ გაქრებით ეკლესიიდან და რომ აღარივით და დაელოდებით მერე შემდეგ დიდ მარხვას და რო არ დაგიდგეს ეს შემდეგი დიდი მარხვა ამ აღდგომაზე, რო ახლა კი მოგცემთ უფლებას რომ ეზიარო წმინდა ზიარება მიიღოთ, მაგრამ თუ თქვენი ცხოვრების წესი აღარ შეიცვლება, თუ ისე ვისეთები დარჩებით როგორებიც მანამდე იყავით და კიდევ თუ უფრო უარესები გახდით და თუ თქვენი ცხოვრება არ შეიცვლება, რა შედეგი ექნება თუნდაც ამ დიდი მარხვის დაცვას? თუ თქვენ ცხოვრებას მთელი არსებით არ გამოასწორებთ, თუ თქვენ მთელი არსებით ღმერთს არ შეიყვართ, მაგრამ ნახეთ იცით რა არის? იცით რატო მიდის ეკლესიიდან ადამიანი დიდი მარხვის შემდეგ და ხო დიდ მარხვაში რატო დადის ეკლესიაში? იმიტომ რომ ის ღმერთზე შეყვარებული არ არის, მას თავი ჯვარცმული ღმერთი არ უყვარს. ის რომ შეყვარებული იყოს ღმერთზე, შეყვარებულებს არ გალატობენ. შეყვარებულთან სულ ტრფიალება გინდა, სულ მასთან ერთად გინდა, მის გარეში არ შეგიძლია შენ გონებაში სულ შენი შეყვარებული ტრფიალებს. ვის მიმართ შენ საოცარი ტრფიალება გაქვს და სიყვარული გაქვს? სხვანაირად ვერ იქნები. გამორიცხულია, როგორ შეიძლება შენ ღმერთის გარეში, როგორ შეიძლება შენ აი დღესო იგალობებოდა ამ საგალობლის გარეში საკუთარი თავი დაიტოვო? როგორ შეიძლება შენ ამ სახურების გარეში კვირაში წარმოიდგინე ერთი საათი ღმერთისთვის არ გადადო კვირაში? ერთხელ მოგიყევი თქვენ, ახლაც მინდა ეგ ისტორია მოყვე. ერთ-ერთი მდიდარი კაცი იყო, ძალიან მდიდარი კაცი და მიდიოდა ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქში. ბევრჯერ ამ ისტორიას მაგ დღესაც მინდა მოყვე ეს ისტორია. და მიდიოდა მეორე ქალაქში და თან 7 ოქროს მონეტა ჰქონდა ამ ადამიანს. და რო წავიდა გზად, მიდიოდა დაში ერთი გაჭირებული ადამიანი, უმძიმეს მდგომარეობაში ადამიანი, ძალიან მძიმე მდგომარეობაში ეს ადამიანი და რო დაინახა, შეეცოდა ეს ადამიანი, მივიდა და გამოელაპარაკა. და რო გაიგო მისი გაჭირების შესახებ, ეს ორი მონეტა ამოიღო და 7-დან 2 ამ გაჭირებულ ადამიანს აჩუქა და მისცა. მე კიდევ ელაპარაკა, მას კიდევ გააგზელა საუბარი და კიდე რომ მოისმინა ამ ადამიანის საოცარი გაჭირება და ეს მძიმე მდგომარეობა, ადგა და კიდე 2 ოქროს მონეტა დაუმატა და 7-დან 4 ოქროს მონეტა ამ ადამიანს მისცა.
თან გზად გაიყოლა ეს ადამიანი იმ ქალაქ სადაც მიდიოდა და თან გზაში კიდევ საუბრობდნენ რაღაცები და მე იმ ქალაქში რომ შევიდნენ ერთად დასხნენ რაღაც რესტორანში და აი ერთად შეჭამეს საჭმელი ერთად რაღაცა შეუკვეთა რაღაცები ამ ადამიანმა და რაღაც ერთად ისადილეს და მე რომ მორჩენ სადგზა იმას ადგა ამ ადამიანმა დამსაუბრიშნე კიდე ორი მონეტა მიცა და თვითონ ერთად ერთი მონეტა დაიტოვა ამ ადამიანმა და ეს ექვსი მონეტა მას მიცა და რომ გამოდიოდნენ ამ სასტუმროდან მივიდა ეს კაცი უკნა მიეპარა და თავში ჩაარტყა ამ კაცს და მოკლა და ეს ერთი მონეტაც ამოაცხადა ჯიბიდან და წაიღო ეს ერთი მონეტაც წარმოიდგენთ ახლა აი როგორი ადამიანია ეს მინდა გითხოთ ხალხო როგორი ადამიანი რომ წამოდი თუ თავი 7 მონეტან 6 მონეტა შენ მოგცა ერთი დაიტოვა ის იმასაც თავში ჩაარტყა და ისიც მოკლა და ისიც წაართვა იცით ეგრა ისტორია ეს 7 მონეტის ფლობელი არის ღმერთი და როდესაც ღმერთი ადამიანს ქმნიდა და ბადებდა ადამიანს იფიქრა ღმერთმა მოდი ადამიანს მიცემ ორ დღეს თავისო გამოიყენოს და რადგან მე გავაჩინე და სამყარო მე გაუჩინე მას და მე მივეცი მას ეს სამყარო მოდი ხუთი დღე მე მაქოს და მე მადიდო შენ პატივისცემა ქონდეს და ხუთი დღე მე მემსახუროს მაგრამ მიხვდა რომ ადამიანს ძალიან გაუჭირდებოდა ორი დღე თავის და ხუთი დღე რო ღმერთს გამოენახა ამიტომ მოდი იფიქრა ღმერთმა რომ მოდი ამ ადამიანს 4 დღეს მივცემ და სამი დღე ჩემთვის დავიტოვე სამ დღესო სამი დღე რაღაცა ჩემთან იყოს და ჩემ საყურებაში იყოს მიხვდა რომ ესე ძალიან გაუჭირდებოდა ადამიანს და ესე ფიქრა ღმერთმა რომ მოდი ამ ადამიანს 6 დღეს მივცენ რომ იმუშაო სამსახურში წავიდეს მეგობრებთან იყოს ყველაფერი და ერთი დღე მეო დამითმოს ერთადერთი დღე ერთი დღე კვირას მოვიდეს და წირვას დადგეს და ამ ადამიანმა ეს ერთი დღეც მოიპარა ეს ერთი დღე წაართვა ადამიანი რომელიც კვირას წირვაზე არ მოდის ის ღმერთის დროის ქურდია ის ღმერთს დროს პარავს დამით საკუთარ თავს პარავს დროს და საკუთარ თავს პარავს დროს ადამიანი რომელიც კვირას წირვაზე არ მოდის და ამ ერთ დღესაც იპარავს ის საკუთარ თავს პარავს ამ დროს და ღმერთს პარავს ამ დროს როგორ შეიძლება შენ ესეთი ადამიანი იყო რომ ეს ერთი დღეც არ გინოდეს ეკლესიაში მოსვლა და წირვას დასწრება არ გინოდეს ხო შენია ყველა დღე გამოიყენეს ყოველ ორ შაბათი, სამ შაბათი, ოთხ შაბათი, ხუთ შაბათი, პარასკევი, შაბათიც გამოიყენე. და მოდი კვირას, თან კვირას და 2 საათი უნდა იყოს წირვაზე. თელ დღეს აცარჩები ამ წირვაზე. და წირვა დამთავრდება 11 საათზე. მიდი ხარ საათზე, ეს დღეც მერე შენია. ეს დღეც 2 საათი უნდა გამონახო კვირაში. შაბათს 2 საათი და კვირას 2 საათი. და ესეც არ გინდა. და როგორ გინდა მე ღვთისწყალობა? როგორ გინდა მე შენ? მე ღმერთის წყალობა მიიღო. ისიც რომ მოდიხარ 102 საათი ძალიან ბევრი შემიჩნევია. ვიღაცა როდის იქ გარეთ დღეს და ლაპარაკობს. საუბრობს გარეთ. თვისახურების დროს. ზოგიერთი წარმოიდგინე, მადლობა ღმერთს თქვენ მოწესრიგებული მრევლი ხართ და ძალიან მიხარია ესო ესე მოწესრიგებულები ხართ, მაგრამ გამოიყენეთ ეს დრო ბოლომდე. რომ მოხოთ ამ სახურებაზე მთელი არსები და ესწარით, ეს მადლი და წყალობა ღვთისათან წაიღეთ. არ დაიტოვოთ საკუთარი თავი ამ ყველაფრის გარეშე. ძალიან მნიშვნელოვანი მსახურება იწყება. დღეს დამთავრდა 40 დღიანი მარხვა. დღეს უკვე დამთავრდა 40 დღიანი მარხვა. ეს ნების კვირა უკვე სულ ცალკე მსახურება. სულ სხვა მსახურება. იცქვე რომ აცხოვარმა 40 დღე იმარხულა და ჩვენ ქრისტიანები ამ 40 დღეს მარხულობთ ვიდრე ბზობამდე. და ბზობის შემდეგ უკვე იწყება უფრო განსაკუთრებული ეს ნების დღეების მარხვა. ამ კვირის განმავლობაში მთელი კვირა იქნება ძალიან გადატვირთული მსახურებებით. ორ შაბათს, სამ შაბათს, ოთხ შაბათს და ხუთ შაბათს დილის 8 საათზე დაიწყება მსახურებები. ანუ ორ შაბათს, სამ შაბათს და ოთხ შაბათს იკითხება 4 სახარება. ადრე ესე წესი იყო, რომ წლის განმავლობაში ადამიანს, ქრისტიანს სახარება ახალიათ მომდა წაეკითხა აუცილებლად. ამიტომ ორ შაბათ, სამ შაბათ და ოთხ შაბათ ჩვენ ეკლესიაში სახარებას ვკითხოთ, რომ ადამიანმა ქრისტე სიტყვა ბოლომდე მოისმინოს. ადამიანი რომ სახარების გარეშე არ იყოს, არ დარჩა ადამიანი. ხუთ შაბათს დიდი მსახურებაა და დილის 8 საათზე დაიწყება ხუთ შაბათის წირვა. იცით ხუთ შაბათი რა დღეა? ხუთ შაბათს დაწესდა წმინდა ზიარების საიდუმლო. უდიდესი მსახურება არის ეს უნიშნულო მსახურება და ხუთ შაბათს საღამოს 7 საათზე ჩვენ დავიწყეთ 12 ნების სახარების კითხვას. ეკაი გადმოცემულია რა დამდენი ტკივილი დაითმინა მაცხოვარმა და თელი საკითხები ამაზე ძალიან მნიშვნელოვანია მსახურებას დასწრებაც. და პარასკევს უკვე არის ყველაზე მძიმე დღე თელი წლის განმავლობაში. პარასკევს უკვე ჩვენი უფალი იესო ქრისტე ჯვარზე უნდა გაეკრას.
دلیس رو از ساعت دایت قبلا جامنو ببی مگر من میرکنی با میر دانتار دیبا جامنو ببی دا اور ساعت دایت قبلا او که از سالیان سالیم زیمم سخوره با مات خوری چوارت می سخوره با از اون زیمی سخوره با دایت قبلا پاراس کرد شب از دلی تو که دلیس 8 ساعت شب از دلیس 8 ساعت دایت رو چن توی سخوره باس توی شغلی دادیلی با آگه سوله با دلیت دامیرو که تیلو آورده بام هم سخوره باس لختی شوبلی رگورت ایری ساکوتار شوز. تا دلیس 8 ساعت زیت قبایس اس سخوره با شاباتی سخوره با دلی شابات سخوره با دا. او که هم تیروز دام تارو بیشم ده گامیس ترتمت ساعت هم ده شاباتی نزد کوکتی سخوره با اگر رسوله اگر رسوله با دا شابات تو که گامیس ترتمت ساعت زوکه چون تاویت کرد تو که آهود گمیس پتکنال درسات ساولی ساق نشیناس. مرتفا گاگا خارد مرتفا داغ لطسد تا مرتفا مادر دست کالو بارم گفت. دلیس 8 ساعت زیت چون شابات آرد شوید دیزیتی سخباس. تا ساعت 100 بی، اور شبات، سام شبات، زاوت شبات، دایت قبلا خود ساعت. آنو سام شبات، زاوت شبات، خود شبات، خود ساعت. دایت قبلا ساعت 100 خوره بپس. میتونه داغو تاک میتونه گاگا خام. تا خدا میده، ایسه سیگلی میده گاه داوت سیم. چون ایتی تای، چون نیکولاس اولوکی دستان، زیم بگم ماره بیتی میسیام با و میسیو جهی سام با و قلام. میتونه میتونه ساعت سری ادامه کیتای گیب کوستانتینه اولیت لیس شویلی ماز توی نشست آرد گذا میسم او جخ مرا گذا اب مفصل مغازه ایست تویس تغایرس شست ایریدا رامو دینی میکویم ایس مفصل مغازه سی نیکویم نمیدارم میسم او جخ گذا دوست نیکولوس یاکوندای کوستی رو داد کرخه دام گارت کنی بذار نیکولوس توارس گاموت ارت نیکولوس یاریس ایرتی گامورچه اولی ادامه تا ویسیم دامو کده بوله بیتای کویل ازم میداد خود ایت تلویزیونش میتونیم مشاهده کنیم. تلویزیون سودسی نشولو باخت، ساندی نشولو باخت. تلویزیونس، تلویزیون رازی ساوبروس، رازی لپارا که بعد آدمیانه بس رای انرژی از گذا سیم. تلویزیون، اما سودسی نشولو باخت. سامزد، آرش سودس سر مخصوص. نیکولاس فیلم تلویزیون گایلان درست است. اول میتونیم سودی گای که تیم پیری کتای میزگان قوتی سمتیس داده بیت. یا ایسول، سول داده بیت گذا سیم ساکت تیم. سول زالی لامز گذا سیم ساکت تیم. سول تیلوس رو آدمیانه بس ارتباط مانتی شیا قارس. تو مادامین اسم ات کامو خاتوس. خودا. سوستی لو چون نیکولوس یروم آدمیان بیتمنتی شیا قرار. سودی دست تالیان گذا قلیم. ساخیو به زروم لی بیتی که عربی سعرا اینترسه دا. تالیان بوری آدمیانی میتوه بولی خودا. ایم دن آدمیان سپاترونوس. ایم دن آدمیان ایم دن ورد که ورد آرموید کرد. مارت اوم را آدمیان سپاترونوس. اوم را آدمیان سخماری با. ساعت سر و جخشی گاز دیگه ساعت سریم شغل بیگاز من شغل بیسول اکثر از دادیان ساعت سریم شغل بیس گاز دیگه شویلیه آمیت اما اوج جخش هم خیلی نشول با اکثر اوج جخشی گاز دیگه آدمیانی راست نشنا اوس دیدم امی سرت با دیدم امی سرت من انتی سیخوارولی اما دادمی از اسکولا پریاری ساسا خولی اولا پریاری ساسا خولیا میشم شغل بیس ساعت سری سیخوارولی میشم ساعت سر دامو کیده بوله بده ایمیت اما سرو نیکولوس جستی گام ورچه ولی ده من ساعت سری سیخوارولی تلیکوگان تلیشی توی تو نکارس پول آدمیانی توی تو نارس هستی زلیری هستی کارگر آدمی دا می‌داره چه نکلسی ساخته تو پسوم مغازه ساخته می‌سوزد سخیلی گذاشته دا می‌دانست کیویلی روملیس نیکولاس مدا می‌سما اوج ما گذاشت آن تالیام تارت کیویلی تالیام تارت کیویلی سویت ما اونی گوشش دا کوستانتینه یکی به کیتا توی سیناشیاریس که دا ماتی اوج خسپارویلیا ماتو جخسیت و ماسیو سسیلیس دا می‌سما اوغل تکلاسیت و دا مادلی دت قلب وقتی سانی کوس آرمو کوس دا گاهخارز می‌رفتنی کوس ایدی مال دو بده Это все скоро. Да, شاید دیدیم اول بانی کلاس بالا بیست. اسه بگویی نگاه داشت سیگلی ناتالا چیست؟ اسه تو پیتوی سو خزان خارش چیست؟ تا زالیم گویی خماره با چونی مشت داریس کاوتون ناتم. ناتالا سر چیست؟ ناتالا میری گاه داشت خود ناتاستم. خمیرت با داغ لوت سطح لانی خمیرت با گاگا خارودم. توی سکورت خیابان آلو بده سیکه تر خمیرت ما آرموگا کن. داغی پارودا داغی شد خمیرت ما. مرتی شگفتیت قولت که اینگونه است که مرتفع گاگا خرود قولانی دار توی سکورت خیابان قالو بوده سکته مرتفع آرمگا کوت چه 600 زیتی آرگیت سکه چگیلترم 800 زیت مخوی داوکو زیتی ایت خود
შეგიწევთ და დაგიფაროთ ღმერთმა ამინ.